მოგესალმებით, თქვენ უყურებთ GOAL.GE YouTube-ს, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ უყურებთ მორიგი ეპიზოდს ქართული ფეხბურთის შესახებ. ბევრი ვფიქრეთ, რაზე გადაგვიღო ვიდეო ბოლო პერიოდში და გადავწყვიტეთ, რომ ეროვნული ლიგისთვის მიგვექცია ყურადღება. წავედით ქუთაისში და მაგრამ არ მოგწეს გადაღების ცვლილება. ფეხბურთელებისა სამწლო შტაბისთვის საშიში ხალხი ხართო, არა და მეც და ჩემი ოპერატორიც აცრლები ვართ ორი ჯერადი დოზით. და ესეთი მიზეზი მივიღეთ, თქოს ეროვნული ლიგის გამშველები ჰაერდან იყლებოდნენ, მაგრამ ჩვენს ოქრო მოხმარებელს ვიდეოს გარეშე ხوار დავტოვებით და გადავწყვეტ შემოგთავაზოთ ტოპათი ქართული ჩაშლილი ტრანსფერი ევროპაში, რომლის შესახებაც ან ძალიან ცოტა იცით, ან მიზეზი არც ან არაფერიც არ ხსმენიათ. და ეს ტოპათი იქნება მოქმედი ფეხბურთელებისგან. დავიწყოთ 100-დან და ჩამოყოთ ხემოთ ნუმერაციის მიხედვით 100 ადგილზეა გიორგი ქულთაიას ჩაშლილი ტრანსფერი ვიტესში. 2017-18 წლის სეზონი იყო. ეს ის პერიოდია, როცა გიორგი ქულთაია ძალიან კარგ ფორმაში იყო, 32 თამაში, 15 გოლი გაიტანა და 3 საგოლე პასი გააკეთა. უკვე ყველაფერი ისე იყო, რომ საბოლოო დეტალებით ამხდებოდა ტრანსფერის. არნემის ვიტესის მთავარი მწვრთნელი ლეონი ცუცკი ვენაში ჩავიდა, ფეხბურთელს შეხვდა. ამასთანავე გუნდები რაპიდი და ვიტესი შეთანხმდნენ სატრანსფერო თანხაზეც. და სადღაც დაახლოებით ორ კვირაში 10 დღეში უნდა წასულიყო გიორგი ქულთაია ვიტესთან ხელის მოსაწერად არნემში, მაგრამ სამწუხაროდ გიორგი ქულთაიამ ფეხი მოიტეხა და ეს ტრანსფერი ჩაიშალა. ამის შემდეგ უკვე იყო 2018 წლის ზაფხულში დაინტერესება გენტისგან, რომელმაც 3 მილიონი გადაიხადა და გიორგი ქულთაიამ მოტეხილი ფეხით გადავიდა გენტში. და როგორც მოხდა მისი ბელგიური კარიერის განვითარება, ყველამთვი ძალიან ცუდად. იქ საერთოდ აძლევდნენ სათამაშო დროზე აერია საკლუბო კარიერა. ამის შემდეგ გიორგი ქულთაიამ სექტემბერში მოიტეხა სანაკრებო პაუზის დროს 2018 წელს ფეხი და ძალიან გაუჭირდა იმ ფორმაში დაბრუნებაში, წლების წინ იყო. მეცხრე ადგილზეა ოთარ კიტეიშვილის ჩაშლილი ტრანსფერი ფენერბახჩეში. ბევრმა იცით, თუ რამდენად ცნობილია ევროპაში ფენერბახჩე და რამდენად დიდი გუნდია ეს თურქეთში. და ეს დიდი თურქული გუნდი დაინტერესდა საქართველოს ნაკრების ნახევარმცველის სტამბულელების ინტერესი იმდენად დიდი იყო იმ დროის 24 წლის ნახევარმცველის მიმართ, რომ დახმარება თხოვა ამ ტრანსფერში აჩი არველაძეს, ქართული ფეხბურთისა და თურქული ფეხბურთის ცნობილ პირს. და ფენერბახჩეს სპორტულმა დირექტორმა ემრე ბერეზოღლუმ შტურმს გაუგზავნა 1 000 000 ნახევრიანი ოფერი წინადადება, მაგრამ ავსტრიელებმა მოითხოვეს მინიმუმ 3 მილიონი ევრო ქართული ნახევარმცველის სანაცვლოდ და ეს დააწყებული მოლაპარაკება აქვე დასრულდა. 1 000 000 ევროზე მეც არიხდიდა სტამბულის გუნდი და ეს ტრანსფერი არ შედგა. მერვე ადგილზეა ოთარ კაკაბაძის ჩაშლილი ტრანსფერი ხეტაფეში. ალბათ ეს ის ჩაშლილი ტრანსფერია, რომელმაც ყველაზე მეტად ერთ-ერთი ის ყველაზე ჩაშლილი ტრანსფერი, რომელმაც ყველაზე მეტად დამწყვიტა გული. ეს არის 2017-18 წლის სეზონი, როცა ოთარ კაკაბაძის კარიერაში საუკეთესო სეზონი ჰქონდა. ეს პაუნ ხიმნასტიკში თამაშობდა, 40 თამაშამდე ჩაატარა, საერთოდ არ დაუსვენია იმ პერიოდში. 8 საგოლე პასიც გააკეთა, 1 გოლი გაიტანა ბარსელონა ბეს წინააღმდეგ, ბარსელონას მეორე გუნდის წინააღმდეგ. იმიტომ ვამბობ, ყველაზე მეტად დამწყვიტა ამ ტრანსფერმა გული თქო, რომ ალბათ იმ სეზონში სადღაც 25 თამაშამდე ოთარ კაკაბაძის ნანახი მექნებოდა, არ ტოვებდი საერთოდ, იმიტომ რომ ან რაღაც საოცარ შოუებს გავდა მოედანზე, ან კიდე გამორჩეული ქმედებით საგოლე პასით გამოირჩეოდა. 2017-18 წლის სეზონის ხიმნასტიკის გამორჩეული ფეხბურთელები იყვნენ კაკაბაძე, მაიკელ მესა და სტოლი დიმიტრიევსკი. სტოლი დიმიტრიევსკი წავიდა რაიო ვალეკანოში, მაიკელ მესა წავიდა ლას პალმაში. ოთარ კაკაბაძე სქონდა ხეტაფეს ვარიანტი აგვისტოში, თითქოს აი გუნდები ჩათახმებული იყვნენ, მაგრამ აი რაღაც ბოლო მომენტში აგენტისა და კლუბის კომუნიკაცია კარგად ვერ შედგა ერთმანეთთან და ეს ტრანსფერი ჩავარდა. და იმ დროისთვის ყველასთვის კარგად ნაცნობა ხოსე ბორდავასმა, რომელიც ხეტაფეს მთავარი მწვრთნელი იყო, სტრასბურგიდან ხეტაფეში წაიყვანა დიმიტრი ფოლკიე. ეს ფეხბურთელი დღეს ვალენსიაში თამაშობს, ხოსე ბორდავას ვალენსიაში ყავს, ვინ იცის როგორ წარიმართებოდა ოთარ კაკაბაძის კარიერა ეს ტრანსფერი რომ შემდგარიყო. ამის შემდეგ მაინც მოუწია ოთარ კაკაბაძეს ხიმნასტიკის დატოვება და ის წავიდა შვეიცარიულ ლუცერნში, სადაც ჩემეზით, სადაც გადასვლით შეცდომა დაუშვა, იმიტომ რომ შვეიცარიული ფეხბურთი ოთარ კაკაბაძის საფეხბურთო ამას სტილისგან საერთოდ განსხვავდებოდა და ესპანური ფეხბურთი მის სტილს შეესაბამებოდა იდეალურად. და აქ საკლუბო კარიერაში პროგრესი შეწყვიტა ოთარ კაკაბაძე, მაგრამ იმედია ის მოახერხებს თავიდან თავის კარიერის ამოქაჩვას, ჯერ მხოლოდ 26 წლის არის.
და სწორედ აი ამ მიზეზების გამო წდება ერთ-ერთ ყველაზე გულდასაწყვეტ ჩაშლილი ტრანსფერია ჩემთვის ქართულ ფეხბურთში მოქმედ ფეხბურთელებს შორის. იმდენ იმედგაცრუებაზე ვისაუბრა, მეგობრებო, რომ დროა ახლა ენერგია მივიღო ჩვენი სპონსორით ენერგეტიკული სასმელი კაბისათი, რომელიც შეძინათ შეგიძლიათ მიკორასა და ლიბრეს წლებში. ასე რომ, ვისაც გიყვართ ენერგეტიკული სასმელები, შეგიძლიათ შეიძინოთ ნიკოლას და ლიბრეს ქსელებში კაბისა და დაგვეხმაროთ განვითარებაში. და შეეხება მეშვიდე ჩაშლილ ტრანსფერს, მეშვიდე ადგილზე გავიყვანე ხუჩა კვარაცხელიას ტრანსფერი ბენფიკაში. შეიძლება ისტორია იცოდეთ, ან ყური ქონდეთ მოკლული, თუნ ფეხბურთელის აგენტმა მამუკა ჯუღელმა ისაუბრა ამის შესახებ, რომ 2019 წლის იანვარში მათ ბენფიკას მთავარი გუნდის თავაზობდა პირველი გუნდის კონტრაქტს, მაგრამ ადგნენ და ისინი წავიდნენ მოსკოვის ლოკომოტივში, იმიტომ რომ მე ვიციო, მამუკა ჯუღელმა თქვა, ქართული ფეხბურთელი პოსტსაბჭოთა ქვეყნებში უფრო წარმატებებს განიცდიან და უფრო პროგრესს განიცდიანო. ჩვენ კარგად ვიცით, ბენფიკიდან რადონის გუნდებში მიდიან რა ფეხბურთელები, ამაზე საუბარი დავიწყო, სადღაც საათამდე შეიძლება გაგრძელდეს ვიდეო. ხოლო ხუჩა კვარაცხელიას თავს ამწამს ის ხდება, რომ ის კვლავ რუსეთშია, ყაზანის რუბინში თამაშობს, მაგრამ ძალიან დიდ იმედს გამოთქვამ, რომ ხუჩა კვარაცხელია მალე მოახერხებს რუსეთის დატოვებას და 20 წლის ნახევარმცველი მალე გადავა ისეთ ევროპულ გუნდში, რომელიც მას პროგრესის საშუალებას კიდევ უფრო მეტად მისცემს. მე-6 ადგილზე გავიყვანე გიორგი მკარძის ჩაშლილი ტრანსფერი დორტმუნდის ბორუსიაში, კლოპის დორტმუნდის ბორუსიაში, რომელიც ძალიან მაგარი გუნდი იყო. 2008 წელს, როცა გიორგი მკარძის დაუმთავრდა კონტრაქტი თბილისის დინამოსთან, შოთა ავალაძის დახმარებით გიორგი მკარძი წავიდა გერმანიაში, იქ ერთი კვირა იყო და უკვე გუნდის დირექტორმა გიორგის უთხრა, რომ შეეძლო გერმანული სწავლა დაეწყო, რადგან ტრანსფერს ხელს აღარაფერი უშლიდა წინ და ძალიან მალე ის გააფორმდა კონტრაქტს დორტმუნდის ბორუსიასთან. დანარჩენ დეტალებზე კი გუნდი ისაუბრებდა და აგენტთან. საბოლოოდ ისე მოხდა, რომ ეს ტრანსფერი გაიყინა აგენტისა და გუნდის შეუთანხმებლობის გამო, პირად კონტრაქტზე ვერ შეთანხმების გამო და აქედან პასუხის სწრაფად გაცემას სთხოვდა ფრანგული ლემანი გიორგი მაგარიძეს და მოუწია გიორგის ფრანგულ გუნდში გადასვლა. ძალიან საინტერესო იქნებოდა, როგორ განვითარდებოდა გიორგი მაგარიძის კარიერა იურგენ კლოპის ხელში, მაგრამ ამის წარმოდგენა თუ შეგვიძლია მხოლოდ იმიტომ, რომ ტრანსფერი არ შედგა. მე-5 ადგილზე გავიყვანე თორნიკე უქრიაშვილის ჩაშლილი ტრანსფერი მარსელში. ალბათ ამ ათეულში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჩაშლილი ტრანსფერია ეს, რომელზეც შესაძლოა ინფორმაცია გქონდეთ. 2016 წლის ზაფხულში, როცა თორნიკე უქრიაშვილმა ესპანეთს გაუტანა, ამის შემდეგ მალევე აგვისტოში თორნიკე უქრიაშვილს ჰქონდა ძალიან მაგარი შანსი მარსელში გადასვლის, ერთ-ერთ ევროპულ დიდ გუნდში გადასვლის და ალბათ ქართველი ფეხბურთელი ასე ახლოს არასდროს ყოფილა ასეთ კარგ გუნდთან. ბელგიური გენკიდან თავისუფალი აგენტის სტატუსით წამოსული თორნიკე უქრიაშვილი წავიდა აგვისტოს ბოლო დღეებში საფრანგეთში უკვე სამედიცინო შემოწმების გასავლელად და ქართულმა 24 წლის ფეხბურთელმა, იმ დროისთვის 24 წლის ფეხბურთელმა სამედიცინო შემოწმება ჩააგდო. სისხლში ამოგვდო ისეთი ნიუტიერება, რომელმაც ხელი შეუშალა მას მარსელთან კონტრაქტის გაფორმებაში. საბოლოოდ რამდენიმე კვირაში ამ ჩაშლილი ტრანსფერიდან თავისუფალი აგენტის სტატუსით თორნიკე უქრიაშვილი გადავიდა რუსულ კრასნოდარში, სადაც მის კარიერა ვერ გამოდგა წარმატებული მისი ლამაზი გოლების მიუხედავად ზენიტთან და სევილიასთან. ორჯერ ჯვარედინი მყესი გაიწყდა მუხზე და მისი რუსული კარიერა ვერ აეწყო კარგად. მე-4 ადგილზე გავიყვან გიორგი ლორიას ჩაშლილ ტრანსფერს სევილიაში. ალბათ ამ ტრანსფერზე ძალიან ცოტა მიცით, ან საერთოდ ათეულობით ადამიანმა, ან ერთეულობით. 2016 წელს შესაძლოა ესპანულ სევილიაში ორი ქართველი მოხვედრილი იყო საქართველოს ესპანეთის წარმატებული მატჩის შემდეგ, ჩვენებისთვის წარმატებული მატჩის შემდეგ გიორგი აბურჯანია გადავიდა ესპანულ სევილიაში, მაგრამ ეს ყველაფერი არ იყო მხოლოდ ესპანეთთან თამაშით გამოწვეული, მას ხიმნასტიკში ძალიან კარგი სეზონი ჰქონდა. აქედან ამ ტრანსფერიდან ძალიან მალევე სევილიას სპორტული დირექტორი მონჩი დაინტერესდა კრილია სოვიტოვის ქართველი მეკარედ გიორგი ლორიათი და უკვე ისე იყო ყველაფერი შეთანხმებულად, რომ სევილია და კრილია სოვიტოვი შეთანხმდნენ სატრანსფერო ფასზე. პირადი კონტრაქტისთვისაც მიდიოდა მომზადება და უცებ გამოჩნდა ესეთ პრობლემა: არა ევროკავშირელი სტატუსი, ქართული პასპორტი,
და სევილია ვერ შეძლებდა გიორგი ლორიას დამატებას ამ მიზეზით და ეს ტრანსფერიც ქართული პასპორტის გამო ჩაიშალა. ამის შემდეგ მონჩი კვლავ აკურდებოდა რამდენიმე ხანი გიორგი ლორიას სიტუაციას, მაგრამ წესები არ შეიცვალა და გიორგი ლორია ვერ გადავიდა ესპანურ გუნდში იმ პერიოდში 30 წლის და საკუთად კარგ ფორმაში. მე იყო იქ ჩელსის სიტუაციები, მაგრამ ეს ტრანსფერი უფრო ისეთი დამალულია, რომლის შესახებაც არავინ არ იცის. წინ დაგვჭა სამი ტოპ ტრანსფერი, ქართული ჩაშლილი ტრანსფერი ევროპაში, რომლის შესახებაც არავინ არ იცის, ან ძალიან ცოტა იცის, მაგრამ სანამ ამ ტრანსფერებზე დაუწყებ საუბარ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია ტურისტული კომპანია Voyager 365, რომელიც GeoTeam-ის YouTube-ის პირველი დღეებიდან დგას ჩვენს გვერდით და ძალიან მალე Voyager-თან ერთად გეგმავთ ძალიან მაგარ პროექტებს, რომლის შესახებაც ჩვენი მაყურებლები ძალიან მალე გახდება ცნობილი. რაც შეეხება მესამე ადგილს, მესამე ადგილი მივანიჭე სოლომონ კურკულიას ჩაშლილ ტრანსფერს ლესტერში. ალბათ ეს ის მომენტია, რომლის დაჯერებას დღემდე არ შემიძლია თუ რა გააკეთა ქართულმა მცველმა. 2017 წელს საჩემპიონო კარგი სეზონის შემდეგ სოლომონ კურკულიას გამოუჩნდა კარგი გუნდების ვარიანტი და 2018 წელს მას ჰქონდა 2018 წლის იანვარში მას ჰქონდა ვარიანტი ინგლისური ლესტერიდან, სადღაც 15 მილიონ ევროს იხდიდა ინგლისური გუნდი ქართველი მცველის სანაცვლოდ და კონტრაქტი გამზადებული იყო, კონტრაქტი გაგზავნილი ჰქონდა ფეხბურთელს და ერთი ხელის მოწერა უნდოდა და ჩვენ შევეძლო გვეთქვა, რომ სოლომონ კურკელია ლესტერის ფეხბურთელია, მაგრამ რა გააკეთა, ადგა და მოსკოვის ლოკომოტივთან გადააწერა ახალ კონტრაქტს ხელი. შემდეგ როგორ აეწყო სოლომონ კურკელიას კარიერა, ვიცით, ის დღეს თავისუფალი აგენტია და ინდივიდუალურად ემზადება, ველოდებით ახალ გუნდში როდის გამოჩნდება და რა შემიძლია უსურვოს აბას წარმატებები და ისევ მისი კარგი თამაში დახმარებდეს საქართველოს ნაკრებს. სხვათაშორის სავეკურკელია მას თქვა, რომ დამაბრუნა იმ პერიოდში, მოვაწერდი ლესტერში კონტრაქტ ხელს და წავიდოდიო, მაგრამ დროს ვერ ვაბრუნებ სამწუხაროდ, ამიტომ როცა გვაქვს შანსი, ის მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ. მეორე ადგილზე გავიყვან გიორგი ჩაკვეტაძის ჩაშლილ ტრანსფერს რომაში. გიორგი ჩაკვეტაძე მე 2018 წლის შემოდგომაზე ქართულ გულშემატკივარს რა შოუდა სანახაობად შესთავაზა. ალბათ ძალიან რთულია ეს დავიწყო სიცოცხლის ბოლომდე, ეს იყო ძალიან დაუვიწყარი თამაშები 18 წლის ფეხბურთელის შესრულებით, რომელმაც ლომის წილი დაიდო იმ პერიოდში საქართველოს ნაკრების წარმატებებში ერთა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე. ამას გარდა გიორგი ძალიან კარგი თამაშები ჰქონდა გენჩი, გუნდის ერთ-ერთი ლიდერი იყო და არ იყო გასაკვირი, რომ მას ბევრი გუნდების ვარიანტი ჰქონდა. ბარსელონაზეც დაიწერა, ესპანური გამოცემები წერდნენ, რომ გიორგი წარმატებით ჩააბარა ბარსელონას სკაუტების გამოცდა, მაგრამ არა ბარსელონა, არამედ იტალიური რომა იყო გიორგი ჩაკვეტაძის გაფორმებასთან ახლოს. 18 მილიონ ევროს იხდიდა ქართველი ფეხბურთელის ტრანსფერში და უკვე გიორგის კონტრაქტიც ჰქონდა, უკვე პირადი კონტრაქტი იტალიური გუნდის დედაქალაქელების, მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ის, რაც ხშირად ხდება ხოლმე ქართული ფეხბურთელების შემთხვევებში. გიორგი ჩაკვეტაძე მუხლის ტრავმა მიიღო 2018 წლის დეკემბერში, არ და ყველაფერი შესაძლებელი ყოფილიყო, რომ 2019 წლის იანვარში უკვე განხორციელებულიყო და ეს ტრანსფერი შეფერხდა. შემდეგ დაიწყო ხანგრძლივი რეაბილიტაციის კურსი და ის მხოლოდ ახლა ცდილობს, ამდენი წლის შემდეგ 2 წელზე მეტი გავიდა იმ ამბებიდან და ახლა ცდილობს გიორგი ფორმაში დაბრუნებას და იმედია კვლავ გაგავხარებს და ჯერა რომ გიორგი აუცილებლად მოხვდება ევროპულ კარგ გუნდში, იმიტომ რომ მას აქვს ამის ყურადღება და უსურებ ყველაფერს კარგს ტრამვების გარეშე. და სანამ პირველ გრანდიოზულ ადგილზე გადავალთ, მეგობრებო, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი ინსტაგრამ გვერდი, GOAL.GE-ის ინსტაგრამ გვერდი, იმიტომ რომ ძალიან ახლოს ვართ, აი ძალიან ახლოს 40000 გამომწერთან, 39600 გამომწერიყო, სადღაც 400 კაცი გვაკლია, ამიტომ რომ ვინც უყურებთ ამ ვიდეოს და GOAL.GE-ის ინსტაგრამი არ გაქვთ გამომწერლი, გთხოვთ გამოიწეროთ და მალე ავიდეთ 40000 გამომწერზე და იქაც ძალიან მაგარი გათამაშები და საინტერესო სიახლეები გვაქვს. რაც შეეხება პირველ ადგილს, პირველ ადგილზე გავიყვანე ჯანუ ანანიძის ჩაშლილი ტრანსფერი. ლონდონის არსენალში 2010 წელს ჯანო ტრამის მიღებამდე მართლა რუსული ფეხბურთის ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი იყო, მოსკოვის სპარტაკის თავარი ტალანტი და თავარი იმედი და ამ პერიოდში მას ძალიან ბევრი ვარიანტი ჰქონდა, მაგრამ თავარი ალბათ უნდა ვთქვათ, რომ იყო ლონდონის არსენალის ვარიანტი. მაგრამ რა გააკეთა მოსკოვის სპარტაკმა, ის რაც რუსებისგან არ გაგუკვირდება, ქართველ ფეხბურთელს დაუმალა ლონდონის არსენალის მხრიდან შემოთავაზების შესახებ
და ჯანძემ ამის შესახებ რამდენიმე წლის შემდეგ გაიგო, ესე ხდება ხოლმე, ესეთ ხრიკებს მიმართავენ რუსული გუნდები ქართველი ფეხბურთელების და არა მარტო ქართველი ფეხბურთელების შესანარჩუნებლად, ამიტომა რომ ქართულ ხალხს წინცოცა ქართველი ფეხბურთელები წლობით რჩები ან რუსეთში და ამიტომ მოუხსენიებთ ერთ-ერთ ჭაობად ამ ჩემპიონატს არა იმის გამო რომ დონია დაბალი, არამედ ესეთი ბინძური ხრიკების გამო. ეს იყო ჩვენი ტოპ 10 ჩაშლილი ქართული ტრანსფერი ევროპაში, რომელიც შეხებაც ან ძალიან ცოტა იცოდით, ან არ იცოდით საერთოდ. მაინტერესებს მეგობრებო თქვენი აზრი, მოგეწონათ თუ არა ეს ვიდეო, თქო დაწეროთ კომენტარებში აუცილებლად. გავაგზავნოთ თუ არა ესეთ ჩემი ცნობის სტილში ტოპ 10 ვიდეოების გადაღება და თუ მოგეწონათ შემდეგ ტოპ 10 ვიდეოს რა თემაზე ისურვებდით. მეგობრებო, ასე რომ მაინტერესებს და მინდა დაწეროთ ამ 10 ტრანსფერიდან რომლის შესახებ იცოდით, რომლის შეხებ ახლა გაიგეთ ჩვენი ვიდეოდან და რომელი ჩაშლილი ტრანსფერის შეხებ დაგწყდათ ყველაზე მეტად გული. ეს იყო ის რისი თქმაც სურდა ამ ვიდეოში თქვენთვის. მეგობრებო, ძალიან დიდი თხოვნაა რომ გამოიწეროთ, თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, გამოიწეროთ GOAL.GE-ის YouTube არხი, მალე ავიდეთ 8000 გამომწერზე. ასევე მოიწონოთ ჩვენი ვიდეო, დააყენოთ ზარეცხლაკი, რათა უფრო მეტი გამომწერი ყავდეს. ახლა ვინც უყურებთ ამ ვიდეოს, არ გაქვთ არხი გამოწერილი, დაასაბსკრაიბოთ, ესე რომ ვთქვათ, რათა მალე ავიდეთ უფრო მეტი გამომწერზე და უფრო მაგარი ვიდეოები შემოგთავაზოთ ქართული ფეხბურთის შესახებ. ასევე ძალიან გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩვენი Instagram გვერდი და ავიდეთ მალე 40000 გამომწერზე. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.